The United States has both ამერიკამ ძალიან კაფიოდ დააფიქსირა თავისი შეშფოთება და პოზიცია როგორც საჯაროდ ისე პირად საუბრებში რომ თუ კი იგი იქნება მიღებული ეს საქართველოს დააშორებს თავის ევროპულ გზას და ამავე დროულად ამ კანონის მიღება ნეგატიურად აისახება არასამთავრობო ორგანიზაციებზე რომლებიც ყოველდღიურად მუშაობენ იმისთვის რომ სიკეთე მოუტანონ საზოგადოებას და მოსახლეობას ასევე უნდა აღინიშნოს რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ არის მარტო ამ პოზიციაში და ამ შეშფოთებას იზიარებს ევროკავშირი ევროსაბჭო, ნატო, ევროპარლამენტი, ცალკეული ევროპული ქვეყნები. მათაც მიაჩნიათ, რომ კანონის მიღებას ექნება ნეგატიური გავლენა საქართველოს ევროპულ გზაზე. როდესაც ვსაუბრობთ კანონ პროექტზე, რომლის შესახებ შეშფოთება გამოხატა შენმა პარტნიორმა, მეგობარმა, ხოლო შენმა ოკუპანტმა ის მოიწონა, ალბათ უნდა დაისვას კითხვა. არის თუ არა ეს კარგი რამ და კარგი ნიშანი? Მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ეს კანონ პროექტი არ არის ამერიკული კანონმდებლობის მსგავსი. ამერიკის შეერთებული შტატები მიესალმება ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობას. ჩვენი ქვეყანა კონკრეტულად მოითხოვს, რომ ორგანიზაციები და პირები, რომელთაც ფულს უხდიან უცხო ქვეყნის მთავრობისა და მათი ინტერესების ლობირებაში იყვნენ დარეგისტრირებული. ასე რომ ეს კანონი ამერიკულისგან ძალიან განსხვავებულია. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მისი ხალხისა და მთავრობის გვერდით დგას და აგრძელებს ქვეყნის ევროპული გზის მხარდაჭერას.